გოდო. ნუ იქნები ცუდ ხასიათზე გთხოვ. სულებითაც არ ვარ ცუდ ხასიათზე. წასვლა გადაგიწყვეტია და წავიდე. რომ არ წავიდე, არაფრით არ შეიძლება. ხვალდენით მელოდებია კიევში. ვიცი ეს ხომ მითხარი უკვე. გოდო, ჩვენს ქვეყანაში არაჩვეულებრივი ცვლილებებია მოსალოდნელი, დიდი ცვლილებები. და ყველაფერი ეს პირადად შენი მოსაგვარებელია, რა? არა, იქ ჩემს გარდა უამრავი ხალხია იქ ჩართული. მათ შორის რუსებიც, ებრაელებიც, ყველა აღშფოთებულია იმით, რაც დღეს ხდება. გასაგებია. ყველაფერი კარგად მესმის, პერჩიკა. შვიდობით. გოდო, გაიხედე ირგვლივ რა ხდება. რამდენი უსამართლობაა. ჩვენიანებს ყოველ მხრიდან ასახლებენ ზოგ დაბას და პატარა ქალაქებსაც მთლიანად ხრიან. ალბათ მალე ჩვენიანად კი ჯერიც მოვა, გესმის? მესმის. მე კი სამუშაო. ძალიან დიდი საქმე. ალბათ იმდენად დიდი და საპატიო, რომ არასდროს არ მისრგებია წინათ. შვიდობით, პერჩიკა. გოდო. სანამ წავიდოდ ერთი საკითხი მინდოდა გამერკვია შენთან. რა საკითხი? პოლიტიკური საკითხი. კერძოდ? ცოლის თხოვნისა და გათხოვების საკითხი. პერჩიკა. განა ეს პოლიტიკური საკითხია, პერჩიკა. როგორ არა, თეორიულ ასპექტში ასეა. ქალისა და მამაკაცის ურთიერთობა, რომელიც ქორწინებად იწოდება, აგებულია შეხედულებათა და მსოფლმხედველობათა ერთიანობაზე. და სიყვარულზე. რა თქმა უნდა, სიყვარულზე. ჩემი აზრით ასეთი შეხედულებები გარკვეულ სოციალურ ფასეულობებს წარმოადგენენ, მათში ისახება სოლიდარობა, ერთიანი რწმენა და სიყვარული. სიყვარული. ასეთი შეხედულებები ჩემთვის ძალიან დასაფასებელია. ალბათ გესმის შენ. მესმის. და გონია რომ ახლა შენ მე ცოლად გაყოლას მთავაზობ. თეორიულ ასპექტში ასე. მთავაზობ. პერჩიკა. რა ბედნიერი ვარ, პერჩიკა. იცოდი როგორც კი მოვიცდი შიკრიკს, მაშინვე გამოგზავნე და ვიქორწინეთ. თუმცა ჩვენი ცხოვრება არ იქნება მარტივი. მაგრამ ერთად თუ იქნებით, ხომ არ იქნება ასეთი ძნელი? მშვიდობის ლეპტევია. სუდი ამბები მაქვს. აქედან მივდივარ. როდის? მალე. სად? აი მაგას ვერ გეტყვით. საიდუმლოა. საიდუმლოა. რასიზმ პერჩიკა. ძალიან ცუდია რომ მიდიხარ. მოგვენატრები. თუმცა მე კარგი ამბავიც მაქვს. შეგიძლიათ მომილოცოთ. მომილოცავს. და ას მილოცოთ? მე და გოდლი ვართ საცოლე და არა, არ ხარ თქვენ საცოლე და საქმრო. მე დიდი ხანია ვხედავ რომ თქვენ ერთმანეთი მოგწონთ, მაგრამ ის მიდის შენ კი აქ დადარჩე. ძალიან წუხარ პერჩიკ მშვიდობით. მამა, შენ არ გესმის ჩვენ. ძალიან კარგად მესმის. ცეიკლი და ხაიმი დავაქორწინე და მგონია რომ შენს ყველაფერს უფლებას მოგცემ. პერჩიკ ძალიან წუხარ. მე შენ ძალიან მომწოხარ, მაგრამ რა ვქნა, წასასვლელი ხარ და წადი. აი ამ საქმეზე კი ვერ დაგეთანხმებით, ვერა და მორჩა. მამა, შენ არ გინდა გაიგო. ეს შენ არ გინდა გაიგო, მე ვთქვი არა. ძალიან წუხარ გონდ, მაგრამ მე ვფიქრობ რომ შენთვის აქ ანატევკაშიც მოიძებნება ვინმე. რეპტევიე. ჩვენ თანხმობას არ გთხოვთ. ჩვენ უბრალოდ გვინდა რომ დაგულოცოთ, იმიტომ რომ ჩვენი შეუღლება გადაწყვეტა. თანხმობასაც არ გთხოვთ? თანხმობას არა, მამა.
მხოლოდ დალოცვას. ბავშვებო. ჯანდაბას ჩემი თავი. დამილოცი ხარ. გბადლო, მამა. გბადლო. იცი რა ბედნიერი ვარ. რაბას სხვა რა უნდა მექნა, გმადლობთ. მამა. გმადლობთ, მამა. და დედას რა უთხრა, კიდევ ერთი ახალი სიზმარი. იქნებ უთხრათ, რომ მე ამერიკაში ბიძა მყავს, მდიდარი რაღაც საქმე გამოუჩნდა და უცბად გავხდი წასასვლელი ამის წუთით. იცი რა ბერჭი? მოდი. ყველამ თავის საკუთარ ცოლს მოუაროს, ხო?